მაგარი კაცი. ჰა? მაგარი კაცია პუტინი. მაგარია? აი ეს ჩამოიდეს და როგორი მაგარია, შენ თვალწინ შენ ქალებს რას უძამს? ჩამოიდეს? პუტინი არის მაგარი. მაგარია რა, მაგის დედა კი მოტყა ჩვენი მტერია. როგორ მაგარი? რა მტერია, რა გაგიფუჭა, რა გინდა? რა არ გააფუჭა, მაგის დედა კი მოტყარ მაგ. საქართველოს დაუძინებელი მტერია. რა? ვიდრე ევროპა მტერი, ჩვენი მტერი ევროპა ჩვენისკენ არის. ამერიკა, ეგ არის დაუძინებელი მტერი, ნუ მანერვიულებ, მაგის დედა კი მოტყარ. არბა ჩვენ მომყვარებელიც მეთქი კაცო. ნუ ანერვიულებ. ეგ არ იცი ფალყო, შენ ხარ დაბადებული. რაღაც რო გეუბნები, მოусმენი ადამიანს. დაუძინებელი მტერია საქართველოს, არ იცით იმა, ეხლა ხარ დაბადებული შენ. შენ ყირებში იჯახ მე რო ვიყავ. სად არის მტერი? რა მტერი კაც თავითი ლოგინში წერს, რა მტერი, რი მტერი? დაუძინებელი გადაგივლის ზედა რო ჩამოიდეს. თქვენ ქალებს შენ თვალწინ დაგიწყნავთ, აი ესეთია. არ შემოდის ვერ ხედა? გიჟია, მე მე რა ვაკეთებ. აბა რა არ ესმის რა უნდა უთხრა კაცი. კედელ ჩემთვის ჩააყარე. რა გინდა ჩვენი ვრად ომს გადაგაეჩინა, ომში არ წავ. ვინ გადამაჩინა? პუტინმა. პუტინმა რა ყლემ ის მტერია, შენ ისევ გადაგარჩეს. რას ამბობ? რატო გჯერა ბიჭო, ეს უყურე ესეც ახალგაზრდობა როგორ იქნება. ეხლა რომ მიშა ყოფილიყო, იცი რო აი პოლიგონი იქნებოდა. არავის ომი ჩვენი არ გადაურჩენია, გატყუებენ, ეს მთავრობამ არ გადაგარჩინა. არც პუტინი, პუტინი იცი რას აჩვება? რასა? დააწყლარებს ეხლა ომსა იქა. ხო. იმაში რა ქვია, იმიტომ უკრაინაში. თუ კი აქედან აი ამ ხალხი და ამან არ უთხრას იმათ რომ დაყარე ბომბები საქართველოში. აი ესე გააკეთებს თუ არ დადგება ეს ჩვენი ხალხი და პუტინისკენ წავა. წავლენ ესენი და იყვნენ დაბომბეს საქართველო. აი ესეთი დედა მოტყუები ეს მთავრობა. არ იცით იმიტომ. არა, არა, შანსი. აი თუ არა, მე გამიხსენე მაშინ. მართალი იყო. შანსი არ არის. ესენი პუტინისტები არიან, პუტინისტები, ამათი დედები შევეცია მათი. შანსი არ არის. ეგრეა ჯიგარო. არ მოვტყუდებ, ეხა გენათვალი. არა, ჯიგარო, რას. ეხლა რო ესენი უნდა წავიდნენ გაიგე? ესენი უნდა წავიდნენ პირდაპირ პუტინთან მე დღეს საქართველო გაასწორებ მიწასთან. დააბომბინებს მე გეუბნები, ეგ მე ჩემი დრო გავლეტე დიკო. მთვარე მყავ გამომული. შენ უნდა იცხოვრო ჯიგარო, შენ უნდა რა უნდა იცხოვრო, რა გინდა თუ იცხოვრება, ა რა სებდურები, საქმე გაქვს, ბიჭაზე ხარ და კონექს აიცო. რატო არ უნდა ავლიო მე რა? უნდა ავლიო, მაგრამ კაი სამსახური უნდა, კაი სამსახური უნდა გქონდეს, კაი მდივანი გოგო. მერე ცუდი სამსახური მაქვს რა გინდა? შენ ჩემ სამსახურზე რას მე რა ვნერვიულობ? ე მე სანამ ეს მიხვდება რა მე საბა რა ვთქვა ბიჭო. მე ამისთვის ვიდ ეს შეშმაკები. ხო და მე კაი სამსახური მაქვს. ცუდი სამსახური. გაგიმართლეს მე რავი ამ მთავრობა რას ემდურებ თვითონ ეს დასამდურე მათ დედა მოვტყარ მე. ელაპარაკე ეს მთავრობა იტყნავს უყლევო და კიდე იმაზე მთავრობა. რათა რაზე? იმიტომ. რა დაგიშავა? იმიტომ. რა დაგიშავა? რომ მოუტყარ ამ მთავრობა კარგი სტრატი. რა დაგიშავა? აგრი, რას ამბობ? აგრი. არაფერი. რა დაგიშავა ამ მთავრობამ? რა დამიშავა? ხალხი გააღაწაკა ეს ჩათალახის გაზრდილები ესე. პენსია რომ მოგვცა პენსია. რა პენსია ბიჭო ესა? თვითონ 146 000 აქვს და პენსიონერი კიდე 400 ლარი. რა პენსია რომ გაქვს პენსია? თეთრი 2000 მაინც არ ქონდეს? არ ვარ გეს მთავრობა მე მათი დედა მოვტყარ. 2000 რომ მოგცეთ, მერე იტყვი ნეტა 4 მქონდეო, გაიგე? მაგათ 146 000 შენ რატო მაგა რა 20000. იმა ტრაკია გაკეთე, წადი გააკეთე რა ტრაკია, მაგათ მოეხმარე მithოდი იმა. მოეხმარე მაგათ დედა მოვტყარ მაგათ. შენი მტერები არიან ეგენი. ო, მაგრამ დედები მოვტყარ მაგათ იმე. დედა კი მოვტყარ. ეგა და.